საერთაშორისო საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის და მისი პარტნიორი ამერიკული ორგანიზაცია Capital Link მხარს უჭერენ ინიციატივას, რომ საარჩევნო დემიგრანტთა რეგისტრაცია Skype-ის საშუალებით მოხდეს. ამერიკის ხელისუფლების მხარდაჭერით Capital Link მონაწილეობას იღებდა რეფერენდუმისა და არჩევნების ორგანიზებაში ისეთ ქვეყნებში, როგორიცაა ავღანეთი, ალბანეთი, სუდანი, ერაყი და სხვა. ორგანიზაციის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ მთავრობის კეთილდღეობისთვის არ გამოიღებს დადების შედეგს ემიგრანტთა მწირი ჩართულობა არჩევნებში. Capital Link-ის წევრები საქართველოში ვიზიტის ფარგლებში საგარეო უწყებისა და CESCO-ს წარმომადგენლებთანაც გეგმავენ შეხვედრას. ჩვენი ორგანიზაციის მიზანი ემიგრანტთა საარჩევნო აქტივობის გაზრდა. ამის მისაღწევად ჩვენ ვაპირებთ შევხვდეთ საგარეო საქმეთა სამინისტროს და CESCO-ს წარმომადგენლებს. ჩემი აქ ყოფნის მიზანი ქართული კანონმდებლობის ფარგლებში იმ გზის პოვნა და შესწავლა, რომელიც ემიგრანტთა საარჩევნო აქტივობას გაზრდის.